მე სურვილი მაქვს დღეს ლექსები ქართულად ვწერო და უსასრულოდ კვლავ თბილისი მსურსვა დაეგრძელო. მივიალერსო, გულში ჩავიკრა ეს მთა და მდელო. მინდა ვიყვირო თუ როგორ მიყვარს მე საქართველო. მე სურვილი მაქვს დღეს გავიხსენო ლხენა, ხალისი, შემოვიარო მცხეთა, ბორჯომი, ძველი თბილისი, განვლილი წლები, ის წარსული ჩემი თაობა, პატარა გორი, რომ გავიხსენო წუთით ბავშვობა. მე სურვილი მაქვს დღეს უაზროდ ვიხეტიალო, ძველ ძმა-ბიჭებთან ჭირი და ლხინი გავიზიარო, ეკლესიები შემოვიარო, მინდა ყოველი ღვთისმშობელი, წმინდა გიორგი, სვეტი ცხოველი. მე სურვილი მაქვს დღეს გიამბოთ სევდა მალული და ყველა ქართველს გაგრძნობინოთ ეს სიყვარული, თუ რა ძნელია გიყვარდეს, იყო თავდადებული, სტუმარი რომ ხარ საქართველოში დაბადებული. მე სურვილი მაქვს დღეს ლექსები ქართულად ვწერო და უსასრულოდ კვლავ თბილისი მსურსვა დღეგრძელო. მივიალერსო, გულში ჩავეკრა მსურს მთა და მდელო. უნეტარესი, მაგრამ ტანჯული ეს საქართველო.